გამარჯობა, ეთერშია დღის ამბები 6-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაპაიძე. ევროპულ საქართველოში რეორგანიზაციის პროცესია დილიდან ვრცელდება ინფორმაცია, მათ შორის პარტიის ლიდერი, ამ ეტაპამდე პარტიის ლიდერი დავით ბაქრაძე ამბობს, რომ პერსონალური და ორგანიზაციული გადაწყვეტილებები კვირის ბოლომდე უნდა მიიღონ პარტიაში. აკაკი ბობოხიძემ კი თქვა ერთ-ერთ მედიასთან საუბარში, რომ პასუხისმგებლობა უნდა დამკვიდრდეს წესი, რომ შედეგზე პასუხისმგებლობა პარტიის ხელმძღვანელმაც აიღოს. მოკლედ ასეთი განცხადებები კეთდება. ჩვენ შეგვიძლია რამდენიმე კომენტარი მოვისმინოთ. გიგი უგულავა, რომელიც რამდენიმე დღე არჩნდება მედიასთან, ცოტა ხნის წინ მივიდა პარტიის ოფისში. დავით ბაქრაძე ასევე, რომელიც რამდენიმე კვირა არ არის პოლიტიკური ток-შოუების სტუმარი, თქვა, რომ გარკვეული პაუზა აქვს ამხრივ აღებული, იყო ასევე დღეს ევროპული საქართველოს ოფისში და მისი განმარტება არის სწორედ ასეთი, რომ სტრუქტურული და პერსონალური გაცვლილებების ბედიც კვირის ბოლომდე უნდა დასუსტდეს. მიხეილ სააკაშვილს შეხვდით თუ არა? შეხვდით მიხეილ სააკაშვილს, ბატონო გიგი. რესპუბლიკური პარტიის ხელმძღვანელი ჩვენი სტუმარი იყო დღის ამბებში 4-ზე და ხათუნა სამნიძემ ასეთი რამ თქვა, რომ ორი მანდატი, რომელიც რესპუბლიკურ პარტიას აქვს, ისინი მზად არიან მანდატების დასათმობად, მაგრამ მზად არიან ასევე, სანამ პოლიტიკური ბოიკოტის რეჟიმში იმყოფებიან, სანამ პარლამენტს მათი უფლებამოსილების შეწყვეტის საკითხი არ გადაუწყვეტია, შევიდნენ პარლამენტში და მხარი დაუჭირონ სამჯერ საკონსტიტუციო ცვლილებებს, რომელსაც 113 მეტი ხმა სჭირდება და რომელიც უბარიერო პროპორციულ სისტემას ითვალისწინებს. თუ იბედავს და თავაზობს და მზად არის შემოგთავაზოს ჩვენ უბარიერო, ანუ ბუნებრივი ბარიერი, პროპორციული სისტემა და დაარეგისტრირებს ამ კანონ პროექტს, ჩვენ მზად ვართ მე არ მესმოდა, იმედი მაქვს მაყურებელს ესმოდა მისი კომენტარი. ყველაფერი აბსურდამდე, სრულ უაზრობამდე უნდა მივიდეს. ეს ციტატა ერთ-ერთი საკულტო ფილმის გმირისა, მონანიებიდან, სადაც უამრავი დაპატიმრებული ადამიანის ბედით, მოკლედ დიდ აბსურდამდე უნდა მივიდეთ, რომ უამრავი დაპატიმრებული ადამიანის ბედით ზემოთ დაინტერესდნენ და ტყუან მართალი გაირკვეს. ეს ანალოგია გამახსენა დღევანდელი შალვა ნათელაშვილის ლეიბორისტული პარტიის ლიდერის განცხადებამ. ის ამბობს, რომ კომენდანტის საათის მასობრივ დარღვევაზე უნდა წავიდეთ, რადგან კოვიდს და ინფექციას ივანიშვილი გამდიდრების და სახში ჩაკეტვისთვის იყენებს, რომ მის რეჟიმს საფრთხე არ და დაემუქროს. ჩვენ ამას არ დაუშვებთ, ეს დაუმორჩილებლობა. არავითარი თანხა ნიკამელიამ არ უნდა გადაიხადოს, რაც მეც დაგვიჭერენ, უფრო მალე დაიმხობიან, უფრო მალე დაინახავს მსოფლიო, ვისთან აქვთ საქმე და ვის უჭერს მხარს ზოგიერთი სამარცხვინო ელჩი. კიდევ ერთი ციტატა: მე ევროპელი პარტნიორების უკმაყოფილო ვარ, ევროპამ, პოლიტიკურმა ელიტამ, ჩვენმა მოკავშირემ ერთხელ და სამუდამოდ უნდა გაიგოს, რომ ჭეშმარიტება ელიტებს კი არ უნდა დაეყრდნონ საქართველოში, არამედ უნდა დაეყრდნონ ქართველ ხალხს და საზოგადოებას. შალვა ნათელაშვილი არის ჩვენი სტუმარი, მე მას მივესალმები. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ პასუხობ ჩვენს კითხვებს. ბატო შალვა, პირველ რიგში დღევანდელი თქვენი სამშვიდობის დიანა, სამშვიდობის. კი ბატონო, თქვენ თავი რამდენი ხანი არ გახსენები ვარ? მე მახსოვდით უბრალოდ, თქვენ ვერ მოიცალეთ აქამდე. კი ბატონო, საინტერესოა თქვენი დეკლარაციის ბედი. თქვენ მიმართეთ პარლამენტს, არ გსურთ რომ ქონდეთ პარლამენტის მანდატი, პარლამენტი არ წყვეტს უფლებამოსილებას და როგორც ჩანს რაღაც ტიპის, ასე ვთქვათ, სამართლებრივ თუ ბიუროკრატიულ ურთიერთობებს მოითხოვს ეს. თუმცა ზოგიერთი პოლიტიკოსის მხრიდან ვიცი, რომ ისინი მაინც ავსებენ დეკლარაციას, ფიქრობენ, რომ ეს საზოგადოებასთან ანგარიშვალდებული ის ნაწილია. თქვენ როგორ აპირებთ რომ მოიქცეთ? ეხლა ჩემი დეკლარაციები დაქსეროქსებულია და ბალიშის მაგივრად თავქვეშ უდევს ყველა ხელისუფალს შეორნაძის დროიდან მოყოლებული და ვერაფერი მიპოვეს გარდა ხელფასისა. და 40 წელია ავყიები ჩემი 40 წლის წინამდელი სახლის აგურების თვლით არიან დაკავებული. ასე რომ დეკლარაცია თუ აინტერესებთ არჩევნების წინ შევავსი, აი ეხლა
31 ოქტომბერს იყო ხო არჩევნები? იმის წინ ერთი 10 დღით ადრე ჩავაბარე, აგერდევს, მივიდნენ და ნახოლ, მაგრამ აგერ ვიღებ წერილს სააჯარო სამსახურის ბიუროდან, სადაც პირდაპირ მაფრთხილებენ, რომ უნდა ჩავაბარო ახალი დეკლარაცია კიდევ. წინამდებ შემთხვევაში იქნება ჯარიმა 1000 ლარი და შემდგომ სისხლის სამართლებრივი პასუხისგებლობა, იქ რაღაცა ყოფილა ციხეც, ჯარიმაც პირობითი თუ რაღაც შესრულები. ანუ რჩება შთაბეჭდილება ერთი, აი ცნობილი ანდაზა. დაც თავში უბარტყუნებდნენ და ბრახაბრუხი საიდანაო. ქვეყნერება დაიქცა. დედამიწაზე ერთადერთი ერთპარტიული პარლამენტის მქონე სახელმწიფო ვარ, თუ ამას სახელმწიფო ქვია. ოპოზიცია პარლამენტში არ შედის. განცხადება დავწერე სადეპუტატო უფლებამოსილების შეწყვეტაზე ორი თვის წინ. ეს ნიშნავს იმას, რომ მე დეპუტატი არ ვარ. პრეზიდენტმა რო გამოაცხადა ამერიკის ნიქსონმა გადადგომის შესახებ 70-იან წლებში, ის იმ წამიდან იყო გადამდგარი. ესპანეთის მეფემ ხუან კარლოსმა, როგორც კი დაანონსა, რომ ამ დროიდან მე მეფე აღარა ვარ, ის იმ წუთში შევიდა ძალაში. ნებისმიერი გუბერნატორი, ნებისმიერი კონგრესის წევრი, ნებისმიერი სენატორი, ნებისმიერი თანამდებობის პირი, როგორც კი იტყვის, რომ მე ვისნი შენს უფლებამოსილებას, ის უკვე თავისუფალი ამ პასუხისმგებლობისაგან და ჩემი კონსტიტუციური უფლება იმის თაობაზე, რომ გადავწყვიტო ვიყო თუ არა დეპუტატი იმ პარლამენტში, რომელიც ბიძინევენიშვილმა საკუთარი ავტოკალმით დაწერა ვინაობა და ყველა პარტიას თვითონ დაუწერა რა პროცენტი უნდა გაფორმებულიყო, აი ამის უფლებასაც მართმევენ და უფრო მეტის მთხოვენ სადეპუტატო დეკლარაციას. ბატონ შალვა, მინდა ერთპარტიულს დაუბრუნდე პარლამენტში შეკოწიწებულ პარტიაზე, რომ არაფერი ვთქვათ. მოქალაქეების ორი წევრის შესვლა თქვენთვის არ არღვევს პარლამენტის ერთპარტიულობას, ან თუნდაც გირჩის წევრები რომ შევიდნენ პარლამენტში. თქვენთვის ეს პარლამენტი უდრის ერთპარტიულს, ვინც არ უნდა შევიდეს იქ? დიანა, ჩემზე არ არის საუბარი, ჩემზე რო იყოს საუბარი, მე კიდევ სხვა საინტერესო ხედვები მაქვს იგივე მიმდინარე პროცესთან დაკავშირებით. არის ისტორიული რეალობა. პარლამენტი მანამ იქნება ერთპარტიული, სანამ იქ მთავარი პოლიტიკური ძალები არ შევლენ. მთავარი პოლიტიკური ძალები არ არის ამ პარლამენტში. ახლა იქ ხელისუფლებამ სპეციალურად რო შექმნა რაღაცა ჯგუფები პოლიტიკოსად წოდებული იმისათვის, რომ აი ესეთი საგანგებო ვითარების პერიოდში გამოეყენებია და შეექმნა ილუზია მრავალპარტიულობის, ამას არავინ ჭამს არც ქვეყნის შიგნით, არც ქვეყნის გარეთ. არერთხელ მითხოვს, რომ ერთპარტიული ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში პარლამენტი შედგება 7-8 პარტიისაგან. მათ შორის აგრარული პარტია, ლიბერალური პარტია, მაკაოს პარტია, ჰონკონგის პარტია, ჩრდილო კორეის პარლამენტში სამი პარტია, გარდა ცნობილი იმ კიმ ჩენ ინების პარტიის არის კიდევ იქ ზეციური გზა ახალგაზრდობისათვის, კიდევ სოციალ-დემოკრატიული პარტია, მაგრამ ვერავის ვერ ატყუებენ და ყველას თulis, რომ ეს სახელმწიფოები წარმოადგენენ ტოტალიტარიზმის აღვირასნილ ვარიანტს თანამედროვე მსოფლიო დემოკრატიულ პოლიტიკურ მოდელებში. ამიტომ ესენი უფრო იღრმავებენ თავიანთ დაძირვის სიჩქარეს, როდესაც აი ესე შეკოწიწებული პარტიები თუ ფიგურები შეყავთ, ანუ უნდა შეიყვანო. ბატონ შალვა, აი თავარი მოთამაშე ვინ იქნება? თავარი მოთამაშე რაოდენობით, წონით, მიღებული მანდატებით თუ თავარი მოთამაშე რაღაც თქვენი შეხედულებით ვინ არის თავარი ქართულ პოლიტიკაში? არა, ვინც აღიარებული პოლიტიკური ძალა ქვეყანაში და საერთაშორისო ასპარეზზე, რაც შეეხება რაოდენობას, აი ეს უკვე კრიტერიუმად არ გამოდგება, იმიტომ რომ არჩევნები მასობრივად გაყალბდა, უპრეცედენტო ფალსიფიკაცია მოხდა, ამიტომ ვერ გაიგებ ახლა ვინ რამდენი მანდატი აიღო რეალურად, ვის რამდენი ეკუთვნოდა. ამიტომ ჩვენ უნდა ახლა ლებორისტული პარტია რო პოლიტიკური ძალაა, ამას მთელი მსოფლიო აღიარებს, ხო? ნაციონალური მოძრაობა რო პოლიტიკური ძალაა, ნუ ახლა ამას მეგონი აღერება არ უნდა, ხო? ევროპული საქართველოს აქტივ აღერებული პოლიტიკური გაყალბება, მაინც აი რამდენი პროცენტით, იმიტომ რომ თქვენ ხომ იცით, რომ სხვადასხვაობა ამ თემაზე, მათ შორის დღეს ევროკავშირის ანგარიში გამოქვეყნდა, სადაც არის საუბარი კონკურენტულ გარემოზე ჩატარებულს, მიუხედავად დარღვევებისა, ასევე მოუწოდებენ ყველას, რომ ინსტიტუციონალური თანამშრომლობის რეჟიმში დარჩეს ყველა პარტია. ევროკავშირზე ვისაუბროთ კიდევ ცალკე?
ევროკავშირზე ცალკე ვისაუბროთ, რაც შეეხება არჩევნების გაყალბების მაჩვენებელს. ახლა რა თქმა უნდა, ზუსტი მონაცემების ასპექტში ვანგაც კი ვერ გამოგვადგება. იმდენად არის ახლართურდახლართული ჩვენს ქვეყანაში საარჩევნო პროცედურები 90-იანი წლებიდან, მოდი პირდაპირ ვთქვათ, პირველი არჩევნების მასობრივი გაყალბება მოხდა 95 წელს, როდესაც შევარდნაძის მოქალაქეთა კავშირმა გააყალბა და გარეთ დატოვა 6 თუ 7 პარტია, მათ შორის ტრადიციონალისტთა კავშირი, სოციალ-დემოკრატიული პარტია, კომუნისტური პარტია, ზვიადისტების პარტია 21 საუკუნე, შეულიშვილი სოციალისტები და კიდევ ჩვენ არ ყოფილვართ მაშინ თავარი პოლიტიკური სუბიექტი, ჩვენ თავზე არაფერს არ ვამბობ, ჩვენ უკვე 99-ში დაგვტოვეს გარეთ, მაგრამ ეხლა მოხდა მთლად სასაული. მართველმა ეგრეთ წოდებულმა ძალამ აიღო 95% მაქსიმუმ და გაიფორმა გამარჯვება და დაიტოვა ხელისუფლების უზურპაციის ყველა ბერკეტი საკუთარ ხელში. წააგო სამარცხვინო და მოიგო მრავალპარტიულმა კოალიციამ. ჩვენ ახლა უნდა გყავდეს მრავალპარტიული მთავრობა და ახლობის 7-8 პოლიტიკური არხის დაკვეთით ჩატარებული ექსიტ პოლიტიკაც კი 40% ჰქონდა ქართულ ოცნებას. მე უბრალოდ სიზუსტე მიყვარს ფაქტებზე საუბარი, ამიტომ ვანგობაში ვერ შემოყვებით. აი, მთავარი არხის ექსიტ პოლიტ 40% ჰქონდა ქართულ ოცნებას. მე 40% წაგება მართველი პარტიის ექსიტ პოლიტ 46 თუ არ ვწდები და 35 როგორ გამოვხვალ. 45% და 5 და წააგო, ხო? მართველი ძალისთვის 40% არის კატასტროფა და ჩემი ანალიზი და ჩვენი ინფორმაციით 95% ქონდა. მაინც ახლა ობიექტურად თქვათ, რომ ეს რეიტინგული გამოკვლევები გარკვეულწილად კორუფციის საგანიც არის. შეიძლება ახლა რეიტინგული გამომკვლევი კომპანია ამერიკაში და ევროპაში სარგებლობდეს ავტორიტეტით და იქ რა თქმა უნდა ქთამს ვერ აიღებდა, საიდუმლო მოლაპარაკებებს ვერ გამართავდა, გამოკითხოს ვერ გააყალბებ, მაგრამ აი ეგეთი ჩვენი ზონა მათთვის არის ფულის საკეთებელი არეალი. იგივე ეს იფსოსები, იგივე ეს ვინც ჩამოყავთ აქეთ, აგენ დაჩოვლებიერიან, აი როდღან თიბავენ. ყველაზე კრიტიკული არხის, ყველაზე კრიტიკული არხის დაკვეთითაც ჩატარებული კვლევაც შეიძლება ივანიშვილისგან პარალელურად კრიტიკული არხი. ეს იფსოსი რა ხან ახსენე? ყველაზე კრიტიკული არხი. რომელი კრიტიკული? თავარ არხზე გეკითხებით, რა ხან ეს კვლევა ვახსენეთ? არ არსებობს მთლად ობიექტური ტელე არხი. იმედი ბიძინა ივანიშვილისა, მაესტრო ბიძინა ივანიშვილისა, ტევე პირველი ბიძინა ივანიშვილისა, თქვენ ახლა მეტი აქცენტი გაქვთ აღებული გარკვეულ პოლიტიკურ პარტიაზე, თავარი არხი ნაცმოძრაობის ტელევიზია, ტევე პირველი ბიძინა ივანიშვილისა და უფულო ქენა მონოპოლი აღერვარ და დიდი მადლობელი ვარო გვაშუქებთ. ბატონ შალვა, ბიძინა ივანიშვილის ტელეარხებში მოგვიხსენიეთ და რამე ხომა საზოგადოებრივმა უწოდეთ? არა, თქვენ არა. თქვენ არა, ბიძინა ივანიშვილის არა. მე ვამბობ, რომ ყოველ ტელევიზიას თავისი ფავორიტი პარტია ყავს არჩეული და ეს ალბათ ბუნებრივიც არის. ახლა მაგალითად CNN-ი დემოკრატებს, ამერიკელ დემოკრატებს უწევს ლობირებას გარკვეულწილად. ძალიან. მინდა გამცნოთ, ჩვენ გვიყვარს ესეთი, ასე ვთქვათ, პოლემიკაში შესვლა ერთმანეთთან, მინდა გაგიზიაროთ, რომ აი ძალიან მინდა გვყავდეს ფავორიტი პარტია და აი ესე ბოლომდე ვერცერძე ვერ ვიტყვი, რომ ჩემი ფავორიტია. აქედან გამომდინარე, მინდა რომ კი ბატონო, მინდა რომ ისე მოიქცნენ პარტიები, რომ მე მეტი ფავორიტი. მე ჩემი ბრძანდები და ამიტომ ვეცდები, რომ მე ვიყო თქვენი ფავორიტი. ბატონ შალვა, იმისთვის რომ იყოთ ფავორიტი, ვთქვათ, სხვა ტიპის განცხადებებს ველოდები თქვენგან, ვიდრე დღეს თქვენ გააკეთეთ მაგალითად ჩვენი პარტნიორების მისამართით. რატომ ბრაზობთ ასე, ცხარობთ ელჩებზე? მეგობარს უნდა პირშეუძრახო სიმართლე. აბა ახლა პარტნიორს თუ დაუმალე სიმართლე, ეგონ მტრობა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ ეს პარტნიორები არ არიან დაინტერესებულნი საქართველოში, ასე ვთქვათ, ნორმალური პოლიტიკური ცხოვრებით? მაინც რა ინტერესს ხედავთ? რომელი პარტნიორი, დიანა, გააჩინა რომელი პარტნიორი, რომელი? ევროპარლამენტარები, ევროკავშირი, თავის განცხადებებში. ევროპარლამენტარები, რომლებიც? ელჩები ამერიკის შეერთებული შტატებისა და ევროკავშირის ელჩები საქართველოში. ევროპარლამენტარები, რომლებიც ფინანსდებიან ბიძინა ივანიშვილის ოფშორული კომპანიებიდან, რა თქმა უნდა, არ არიან დაინტერესებული იმაში, რომ საქართველოში იყოს დემოკრატია. მათი მიზანია არ შემოაკლდეთ შემოსავლები, მაგრამ ევროპარლამენტში 750-ზე მეტი დეპუტატია და 700 დეპუტატი მაინც მინიმუმ საქართველოს მეგობარია და ცდილობს, რომ ჩვენი ქვეყანა იყოს დემოკრატიის ფარვატერში. მაგრამ იმ 750-ში 3, 4, 5 და თუნდაც 10 ევრო დეპუტატი, რომელიც მოგვიწოდებს, რომ შევიდეთ ივანიშვილის სახელობის პარლამენტში, რა თქმა უნდა, არ ობიექტურია და
მათ ვერ დაუბრალებ, რომ უნდათ ჩვენ ქვეყნისათვის დემოკრატიული მომავალი, მით უფრო რომ მაგერ რამდენიმე კვირის წინ ბიძინა ივანიშვილმა ჩვენგან მოპარული მილიონები გადარიცხა საფრანგეთის კოვიდ საწინააღმდეგო ფონდში, ფრანგების აცრისათვის. Და დატოვა ქართველი ხალხი აუცვლელი და სასიკვდილო საფრთხესთან პირიქით და ამზადებს ეხლა იქ სასახლეს და ავეჯიში აქვს იმ თავის რეზიდენციებში, რომელიც საფრანგეთში განლაგებული, რომ საჭიროების შემთხვევაში გაიქცეს იქ და მიიღოს დაცვა საფრანგეთის მთავრობისაგან, როგორც არამარტო მოქალაქემ ამ ქვეყნის, არამედ როგორც ლეგიონერმა, ლეგიონის საპატიო ორდენის კავალერმა, რომელიც მაკრონმა მიანიჭა რამდენიმე კვირის წინ, აი მილიონებისათვის, რომელიც გადაიხადა ჩვენგან მოპარული ფულები. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში მე ვიტყვი სიმართლეს, ვინც არ უნდა იყოს, გინდა ფრანგი იყოს და გინდა მამაჩემი იყოს. კი ბატონო, თუ დასავლელი პარტნიორების განცხადებებში ვერ ხედავთ ჩვენს გულშემატკივრობას, თუ ხელისუფლებაზე საუბრობთ, რომ მათ 13%-ამდე მიიტაცეს, ასე გამოთვალე უცებ, ზოგადად მაშინ სად გესა თუ პარლამენტში შესვლასაც ასევე ამბობთ, რომ ეს წარმოუდგენელია? როგორ გესახებათ ქვეყანაში კრიზისის დაძლევა? იმიტომ რომ ყველა პოლიტიკურ მოთამაშეს ბუნებრივია აქვს თავისი წილი პასუხისმგებლობა, მეტად თუ ნაკლებად. გასაგებია რომ ხელისუფლებას ბევრად მეტად, მაგრამ მაინც თქვენ როგორც პასუხისმგებელს ერთ-ერთს პროცესზე როგორ ხედავთ პოლიტიკური ჩიხიდან გამოსვლას? პოლიტიკური ჩიხიდან გამოსვლა მდგომარეობს კრიზისის გამწვავებაში. კრიზისი უნდა გამწვავდეს გლობალურად, შიგნით და გარეთ. მხედველობაში მაქვს წინააღმდეგობის, პოლიტიკური წინააღმდეგობის ფორმატით. ოპოზიციას არ უნდა გაეპაროს თვალი, ფეხი, სული და გული უკანონო მათიკაშვილის სახელობის პარლამენტისაკენ და კიდე სხვების სახელობის აღარ მინდა ჩამოთვალო გვარები. შესაბამისად, ამას დაერთვება აღშფოთებული და განწირული ხალხის საპროტესტო მოძრაობა. შესაბამისად, ამას მოჰყვება საერთაშორისო უზიელერება და თქვენ ნახავთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ძალიან მალე წამოა სერიოზული განცხადებები, მამხილებელი განცხადებები ოლიგარქისა. მერე ევროპას გამოიფხიზლებს და გამოიღვიძებს და იმედია შემცირდება აი ეს ბიზნესგან დაფინანსებული ევროელიტის უპასუხისმგებლო და სამარცხინო განცხადებების რაოდენობა და საბოლოო ჯამში ხელისუფლება მოხდება სულიზოლაციაში, ბიზნეს ივანიშვილის მილიარდებს დაემუქრება დაპატაღებისა და დაპატიმრების რეალური საფრთხე და იმ წამიდან ივანიშვილი გამოაცხადებს ახალ საპარლამენტო არჩევნების თარიღს და ყველაფერი დამთავრდება. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ კრიზისის გამწვავებაში და მერე განმუხტვაში ძლავრი საპროტესტო მოძრაობა რაღაც რევოლუციური გზა, მაგრამ ვადამდელი არჩევნების ჩანიშნით, აი უფრო ღიად რომ გითხრათ, რა გზაში ხედავთ? იმიტომ რომ მოქალაქეებმა ბუნებრივია, მით უმეტეს თუ თქვენი ამომრჩეველიც გვისმენს, უნდა იცოდეს მისი ლიდერი როგორ ხედავს კრიზისიდან გამოსვლას უფრო კონკრეტულად. რეალურად ისტორიული მნიშვნელობა დიანა დღევანდელი ქართული ოპოზიციის არის განუმეორებელი და არნახული. ჩვენ რაც გავაკეთეთ, რომ სოვარი ვთქვით პარლამენტში შესვლაზე, პრივილეგიებზე, კაბინეტებზე, შტატებზე, აპარატებზე, ხელფასებზე, იმუნიტეტზე, დიპასპორტებზე, ავტომანქანებზე, მომსახურებაზე, დაცვაზე, ის რაც ეკუთვნის დეპუტატებს და სინამდვილეში, ეს არ უნდა ეკუთვნოდეთ. დეპუტატი ისე უნდა დადიოდეს ფეხით, ისე უნდა მგზავრობდეს მეტროში, ტროლეიბუსში. აი ლევან იოსელიანმა თქვა, დღეს ფეხით ვივლიო და ცხენიც გიყავსო. ხალხი როგორ? ლევან იოსელიანმა თქვა, დღეს ფეხით ვივლიო, არ მინდა მანქანა, ცხენიც მყავს და სკუტერიცო. ლევან იოსელიანს მილიონები აქვს, ლარსი ჰესი და რომლის დირექტორი თვითონ და მისი ძმა ბრძანდებოდნენ, საიდანაც მიითვისეს მილიონები, ლარსი ჰესის მეშვეობით თერგი გაქრა, გრიგოლ ორბელიანის სიმღერა თერგი რბის, თერგი ღრიალებს თემი ბანსე უბნებიან, დაგჭა მხოლოდ და მხოლოდ მოგონება, თერგი აღარ არსებობს და უშუალოდ მოდერატორები იყვნენ იოსელიანი და მისი ძმა ხელისუფლების დავალებით. ის ჩვენი სტუმარი უნდა იყოს თქვენ შემდეგ, უკვე მას ესმის ხენი განცხადებით. სამარცხვინო მათი მოქმედება, ასე გადაეცით. როგორ? სამარცხვინო მათი მოქმედება. და გამობზანდნენ უკან პარლამენტიდან. გამობზანდნენ, სადაც შევიდნენ და ნუ ვაჭრობენ ქართული ხალხის ბედით, ჩვენი შვილების ბედით. ბატონ ლევანს ესმის ხენი ხმა. საკუთარ ბედნიერებას გადააყოლონ ჩვენი ქვეყნის მომავალი. ეს არის უპასუხისმგებლობა და აუცილებლად მათ საქმიანობაზე მოხდება საქმის აღზრდა და ყველაფრის შესწავლა, რაც მათ ჩაიდინეს. და ეს ყველაფერი ჩვენთვის არის ძალიან ცნობილი და ძალიან ნათელი. ის ვაჭრობა, რაც მიდიოდა ეს წლები და ეს პერიოდი ხელისუფლებასა და მათ შორის, ეს ყველაფერი არის ძალიან ცნობილი და რო არ ვამბობდი და ვდუმდი დიპლომატურად, არნიშნავს, რომ ვიღაცას რაღაცას აყლაპებენ. ეს არის სამარცხვინო, რაც მათ ჩაიდინეს. ეს არის ჩვენი ქვეყნის მომავლის
წინ გადადგომა. ბატონ შალვა, მე არ შეგახმები ვარ თქვენ დებატებზე, ბატონ ლევანი ხაზია, არ ვიცი თუ გნებავ დაგემშვიდობები და შემდეგ გადავალ მასთან სასაუბროთ. და არ თქვას ახლა რომ ლარსი ესი მაგის და მაგის ძმის აშენებული არ არის და მილიონები არ მისალავიზებს. ლევან, ხომ არ გიგათ რომ ბატონ შალვას უკასო? რომ თერგი გაქრა. თერგი გაქრა. არ არის ეგრე? ლევან, ხომ არ გსურთ ბატონ შალვას უპასუხოთ? ლარსი ჰესი იყო თუ არა თქვენი ბატონ ლევან? უპასუხებ, რა თქმა უნდა. არ ყოფილა არასოდეს, არანაირი კავშირი არ მაქვს ამ ჰესთან, არც მე, არც ჩემ ძმას, ჩემი ძმა. ჩემი ძმა არ იყო დირექტორი თქვენი ძმა? ჩემი ძმა დღესაც არის დარიელი ჰესის დირექტორი, ეს არის სუსხვა ჰესი. აბა შემეგდე თუ ამას გეუბნები და თუ ახლა არ მითხრაო თქვენი ძმა, თქვენ ოჯახის წევრი არ არის, იმის არ იყოს დედა ჩემი, ჩემი ოჯახის წევრი. ჩემი ძმა აწესიეს რა არის? ჩემი ძმა ჩემი ოჯახის წევრები უმუშევრები არიან 30 წელია. ჩემს გამო, იმიტომ რომ ოპოზიციაში ვარ. ვინდან ისწავლა ჩემს ძმას დარიელი ჰესის საქმიანობას? ვისატყუებთ თქვენ? ჩემი ძმის საქმიანობას ჩემს პოლიტიკურ საქმიანობას არ არის კავშირი არა, გარდა იმისა, რომ ერთი კავშირია. ჩემი ძმის საშუალებით ჩემი ძმა რებს ლაპარაკობს. ვინ არის სულელი აქ? კარგით, არ ჩვენ საქართველოს გადაიწყო თქვენთან ამაზე კამათი ბატონო შავა, არ მინდა თქვენთან ამაზე კამათი, როცა ვაჭრობაზე ლაპარაკობთ და პოლიტიკურ ვაჭრობაზე ლაპარაკობთ. ჰო, როცა ვაჭრობაზე ლაპარაკობ, იმაზე ლაპარაკობ. ძალიან ძალიან უხერხულია და მოდით მოდით. ჰო, უხერხული კი არა, ეს არის სამშობლოს ღალატი, რა თქვენ ჩაიდინეთ. კეთილინება და გამოდით იმ პარლამენტიდან. ნუ ვაჭრობთ ჩემი პოლიტიკურ ვაჭრობაზე. ძალიან უხერხულია. ბატონო შალვა, არ გეკადრებათ. კი ბატონო, ბატონო შალვა, უნდა გეთქვა რომ ახოდრებდი ამ ბატონს, ეს უნდა გეთქვა და ასეთ სიტუაციაში არ უნდა იყოს. კი ბატონო, მე გითხარით რომ ჩვენ არავარ დებატებში შეთანხმებული, მაგრამ უბრალოდ არ მინდოდ ეხლა ამ დონეზე დავსვი. კი ბატონო, მადლობა ბატონ შალვა, ჩვენ არ ვიყავით დებატებში შეთანხმებული, მაგრამ თქვენ ახსენეთ, სხვათაშორის მე ჩაგეკითხეთ, ახსენეთ ლევან იოსელიანი, მე უბრალოდ გითხარით რომ ის არის სტუდიაში შეგეძლოთ მინდება. ხო დაასრულა რომ დარიელი ჰესის შემოგლებები არიან და თერგი გადაყლაპეს. მადლობა შალვა ნათელაშვილი, ლეიბორისტული პარტიის ლიდერი. ძალიან ნახავთ თუ მიუშვით, ჩვენ დაუჯელა. იყო ჩვენი სტუმარი, ძალიან დიდი მადლობა მას, ლევანს მინდა. კითხო ისო ვაჭრობა ჩვენი ხალხი დამღლელია. ლევან შეფოთებელი. როგორ შეიძლება ასე გამოყენება ამ ხალხის ენერგიის, მომავლის, ინტერესების? ალეკო ელისაშვილი 17%-მა თბილისელმა მისახმა თბილისის მერის არჩევნებზე. ტვინი ქონდა იმ თბილისელს. ამისასმენად დავთვალე. მადლობა ბატონ შალვა, არ მინდა რომ უთანასწორო გამოვიდეს ეთერი. ძალიან დიდი მადლობა, თქვენი პოზიცია მოვისმინეთ, მინდა რომ ლევანს მიმართო. ლევან, ვიდრე ვინაიდან ითქვა ეს, ხომ არ გსურთ დამატებით განმარტოთ დარიალ ჰესას ფესსა და თქვენს ოჯახს შორის კომუნიკაცია? ჩემი ძმა არის ამ კომპანიის დირექტორი, რა ვიცი, თავის ცხოვრება აქვს, მუშაობს კონკრეტულ იმაში, რა ქვია, კომპანიაში და იკავებს კონკრეტულ თანამდებობას. მანამდე იყო თბილისის საჯარო რეესტრის უფროსი. ჩემს ძმა ყოველთვის იყო თავის კარიერაში წარმატებული ადამიანი და ამაში მე არაფერი არ მიგვისო, ეხლა იქ არის. კი ბატონო, შალვა ნათელაშვილს აქვს ვერსია რომ ამ ამბავი შეიძლება რაღაც ტიპის ფინანსური ინტერესი მოვიდეს თქვენამდე პარლამენტში ყოფნის სანაცვლოდ. ა შალვა ნათელაშვილის განცხადებებზე არ გავაკეთებ კომენტარს, იმიტომ რომ ძალიან მეუხერხულება ადამიანი ვილაპარაკო იმ კაცზე, რომელიც პოლიტიკურ ვაჭრობაზე საერთოდ ჩემს კენის შვერხს ხელს აქვს. მთელი მისი მოღვაწეობა, ჩემი აზრით, მთელი რაც კი პოლიტიკაშია, არის პოლიტიკური ვაჭრობა და სხვა არაფერი, სხვადასხვა დრო, სხვადასხვა გამორჩენის მიზნით და არ მინდა ამიტომ. კი ბატონო, ეს არ არის დებატები, ეს არ იყო დაგეგმილი დებატები, მინდა გითხრათ უბრალოდ მე გითხარით ორივეს ხარხარზე და ამაზე სურდათ ერთმანეთთან კომუნიკაცია ჩემი მხრიდან არ იყო დარღული. ძალიან მაყოფილი ვარო ამაზე მეტი არა, ჩემი ძმა რო კონკრეტულ თანამდებობას იკავებს კერძო კომპანიაში, ამაზე მეტი კომპრომატი რო ჩემს მიმართ ვერავინ ვერ მონახა, ამიტომ ხოლმე მაყოფილი და მეტი არაფერი და ჩემი ძმა რო არის ჩემი პოლიტიკური აქტივობის მხარდამჭერი, ეს ხოლმე მახარებს და სხვა არაფერი. კი ბატონო, ლევან მინდა კითხოთ, დღეს რესპუბლიკური პარტია საუბრობდა იმის შესახებ, რომ ზადარის საკონსტიტუციო ცვლილებების მხარდასაჭერად სამჯერ სამი კენჭისყრის დროს შევიდეს პარლამენტში, ოღონდ უარს ამბობს მანდატზე, არაპირებს ამ პარლამენტში მუშაობას უბრალოდ ქვეყნის მომავლისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, მოხერხდება თუ არა უზრუნველყოფა, რომ ასეთი კანონპროექტი მართლაც დაიდოს? ეს არის უბარიერო პროპორციული არჩევნები ყველა შემდეგ საპარლამენტო
არჩევნებზე, რაც მისცემს რესპუბლიკურ პარტიას, მაგალითად მის ორ ლიდერს, კენჭისყრაში მონაწილეობის სურვილს. Პირველში გეტყვით, რომ შეთანხმებას, რომელსაც ჩვენ მოვაწერეთ ხელი ქართულ ოცნებასთან, გულისხმობს იმას, რომ დებატები უნდა შედგეს სწორედ ბუნებრივ ბარიერსა და 3% შორის შესაძლებლობაზე და ამისთვის თქვენ იცით, რომ საჭირო არის 113 ხმის მობილიზება პარლამენტში. Თუ ქართული ოცნება ამას განაცხადებს და უკვე დავინახეთ, რომ ამას ხავს მხარდამჭერ, ეს იქნება მხოლოდ კარგი. Კარგი იქნება ჩვენი პოლიტიკური პერსპექტივისთვის და ის, რაც დღეს რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა თქვეს, ეს ჩემი აზრით არის ძალიან გაბედული და სასთავე სახელმწიფოს სწორი პოზიცია. ეს ადამიანები ყველაზე კარგად ხვდებიან ჯერჯერობით, რომ რამხელა ხიფათია სამომავლოდ ჩადებული კონსტიტუციაში, თუ 5%-იანი ბარიერი არ დაიწევს და ჩვენი ქვეყანა აღმოჩნდება ისევ ამ ორპოლუსიანი დიქოტომიის წინაშე, როდესაც ქართული ოცნების თავი, ასე ვთქვათ, საფრთხობელად ისე იქნება ნაციონალური მოძრაობა და ნაციონალური მოძრაობა მერვეჯერ ან მეცხრეჯერ თუ მეათეჯერ ისევ წაგდამასხდება მასთან არჩევნებზე. ჩვენ აი ამ რაღაცა მოჯადოვებული წრიდან უნდა გამოვიდეთ. აქედან გამოსვლის ერთადერთი სწორი გზა არის, რომ გაჩნდეს დაბალი ბარიერი და დაბალმა ბარიერმა გააჩინოს ახალი დაბალი ბარიერი თუ უბარიერო, ეს სხვადასხვა უბარიეროზე აქვს მიმოქმედი. ნუ ხო, ბარიერო ერთ გულის ხო, ეს თემა გირჩს მაგალითად. უბარიეროზე არის ბუნებრივ ბარიერზე საუბარი, ხო? დაახლოებით ეს არის 0.78% თუ არ ვხვდები, ნუ ეხლა იყო 1%, ნუ ამას გულისხმობ დაბალ ბარიერში, ამ გულისხმობ 23%. ასე რომ ეს არის ჩვენი ქვეყნისთვის პერსპექტივა პოლიტიკური პლურალიზმის თვალსაზრისით. ამ პერსპექტივის გარეშე საერთოდ პოლიტიკის კეთებას დაეკარგება აზრი და ეს პოლიტიკური კრიზისი, რაშიც დღეს ვართ, ჩემი აზრით მონაგონი იქნება იმასთან შედარებით, თუ ჩვენ ამ რეფორმას არ განვახორციელებ საკონსტიტუციო დონეზე. ამიტომ ძალიან მიხარია, რომ რესპუბლიკური პარტიის წარმომადგენლებმა ეს განცხადება გააკეთეს და კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის სწორი სახელმწიფოებრივი პოზიცია. თქვენ ფიქრობთ, რომ კიდევ დამატებით 13 ან 14 დეპუტატი გამოიძებნება იმისთვის, რომ კიდევ იყოს ხმის? მე ვფიქრობ, რომ ოპოზიციაში არიან ბევრი ადამიანია, ვისაც ესმის ამ საკითხის მნიშვნელობა. მათ შორის ნაციონალურ მოძრაობაში არიან ასეთი ადამიანები და მე ვფიქრობ, რომ მათ უნდა გადადგან ეს ნაბიჯი ამ ქვეყნის საუკეთესო პერსპექტივისთვის. ეს რაც არ უნდა თქვან, როგორც არ უნდა თქვან, ეს ის საკითხია, რომელიც პოლიტიკური პერსპექტივის მიღმა დგას ჩემი აზრით, უბრალოდ ინტერესის მიღმა დგას ჩემი აზრით და პოლიტიკური ინტერესი არ უნდა გადავაყოლოთ ქვეყნის პერსპექტივა და ამიტომ სულ ამბობდით ჩვენს და სხვებიც ამბობდნენ ამის შესახებ, რომ თუ ასეთი საკითხი დადგება დღის წესრიგში, ერთი დღით შემოვიდნენ, დაუჭირონ ამას მხარიდან, რომ რაღაც გააგზელონ ის ბოიკოტის რეჟიმი, რაშიც არიან, რაშიც მე არ ვეთანხმები სიმართლე გითხრათ, მაგრამ ეს მათი პოლიტიკური არჩევანია. კი ბატონო, ლევან, დღეს თქვენ პარლამენტში საუბრობდით, რომ უარ სიტყოდით გარკვეულ შეღავათებზე. რა არის ეს, მინდა გითხოთ, გავრცელდა რომ თითქოს მანქანაზე, აი კიდევ რაზე და ეს რა თქვენი აზრით რისი თქმა გსურთ ამით, რომ თითქოს არ არის რეალური მანქანა, არის რეალური ძღოლი, არის საწვავი, არის რაღაც ტელეფონის ხარჯი არის, ანუ არის რაღაცები, რაც ვიცესპიკერისთვის რაღაც დამატებითი პრივილეგიას აძლევს ამ თანამდებობაზე ყოფნისას. და მე უბრალოდ ესენი ამჭირდება, უბრალოდ საბუთავოზე ვცხოვრობ და ამჭირდება სახელმწიფოს დახმარება, რომ მოვიდე პარლამენტში და საწვავსაც ჩავისხავ. მე თვითონ არ არის ეს ის რისი გულისხმობს მე პარლამენტში მოვიდა. ზოგადად გონია, რომ პარლამენტი ყველაზე ცუდი ადგილია, რომ ამგაჭირებულ ქვეყანაში, აი ასეთ სიტუაციაში ეძიებდე პრივილეგიას და ეძიებდე რაღაცა კომფორტს. აქ იმიტომ მოვედი, რომ იმოქალაქებს დავეხმარო, ვინც მე ახმამომწეს. გულწრფელად გეუბნებით და ამას ვაპირებ გავაკეთო. ეს ჩემი ადგილი, მინდა ვაქციო ჩემი და ჩემი მხარდამჭერების და მოქალაქეების კომუნიკაციის ყველაზე ეფექტურ საშუალებას. ამას გაკეთებას ვაპირებ და ეხლა მანქანაში თუ ჩავჯდები უკანა სავარძელზე და იქ რაღაცა კომფორტის რაღაც ზონაში გადავარდები, ის რისთვისაც აქ ვარ, მე იმას ვერ გავაკეთებ და თან არ მაინტერესებს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ამისთვის არ მოსულა პოლიტიკაში და ამას მე დავამტკიცებ ყველა ნაბიჯზე სანამ პოლიტიკაში ვიქნები. ძალიან დიდი მადლობა ლევან იოსელიანს. რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ხათუნა ლაგაზიძე, თამარ ჩერგოლეიშვილი იქნებიან ჩვენი სტუმრები.